თქვენი ნება რომ იყოს თბილისში ვის ძეგლს დადგამდით? თქვენი ნება რომ იყოს თბილისში ვის ძეგლს დადგამდით? გონი ყველა კარგი ადამიანის ძეგლი დგას, მაგრამ დავამატებდი ალბათ კიდევ ერთ ამარ მეფის ძეგლს, სააკაშვილის ძეგლს. რავი, ალბათ რო დაგვამახსოვრდეს უკეთ. ჩემ ნება რომ იყოს თბილისში დავდგამდი გივი ბერიკაშვილის ძეგს, იმიტომ ეხა მართალი ეხა გარდაიცვალა და ალბათ დადგამენ, მაგრამ მე ვთვლი ანუ უდიდესი იმისა მოღვაწე და უდიდესი მსახიობი. ჩემი თვალსაზრისით ეხა ვისის დგას საკმარისია ისტორიული კონტექსტიდან გამომდინარე და დღევანდელობით ალბათ არავინ. მე ყოველ შემთხვევაში არ მახსენდება. ნუ ყოველ შემთხვევაში აი ამ ველოსიპედს აუცილებლად ავიღებდი. და დადგმით ახლა, ნუ დავთაღმაშენებელის არის მარა ქალაქარეთ. ილია ჭავჭავაძეს. თქვენი ნება რომ იყოს ვის ძეგლს დადგამდით თბილისში? არ ვიცი, არავის ძეგლს არ დავდგამ. რავი, რატო უნდა დავდგა, რა საჭირო არის? ხო, მგონი არაა საჭირო, ანუ რაც თქვა საკმარისია. არ ვიცი, არ მაქვს სურვილი რომ ვინმე ძეგლი დავდგა. ყველა იმ ისტორიული ადამიანის რომლების დახმარებითაც დღესდღეობით პირში სული გვიდგას. არ ვიცი, ვერ დავდგავდი, ვერ არის ჯერჯერობით. არ მომიფიქრებია. ალბათ გალაქტიონ ტავიძის ძეგს გავდავდგავდი. თან ძალიან მაგარს. რატომ და კი ყავდნენ ჩვენ ბევრი პოეტები, მაგრამ ჩემთვის გალაქტიონ ტავიძე, არ ვიცი რა, აი ძალიან ისეთი პოეტი იყო რა. აი გალაქტიონის ლექსებზე მალაც გიჟდები. ჩემი ნება რომ იყოს სტალინის ძეგლს დავდგამდი. იმიტომ რომ რა ვქნა, მე იმ დროსა ვარ დაბადებული და გაზრდილი, როდესაც კარგად მიდიოდა საქმეები და ახლა რასაც როგორც მიდის ესე საშინელება არის, რაც ჩვენთან საქართველოსში ხდება და ამას სტალინის დროს ვერ გაბედავდნენ. Ну აკაკი წერეთელი, რა ვიცი, ასე დედაენა შექმნა რაღაცა. ან ილია ჭავჭავაძე. ლინკოლნის. იმიტომ რომ ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ისტორიაში, საერთოდ მსოფლიო ისტორიაში და ძალიან განათლებული და ძალიან კარგი ადამიანი იყო, როგორც ადამიანიც და პოლიტიკოსიც და ოჯახის წევრიც, მამაც და ქმარიც, ყველაფერი ერთად, ყველაფერი კარგი იყო. არავისას, იმიტომ რომ ეხლა არ ვფიქრობ რომ ამ ეტაპზე არის ისეთი ადამიანი, ვინც იმსახურებს რომ ძეგლი დაიდგას იმისი. სარაჯიშვილის ძეგლს დავდგამდი, არ ვიცი არის თუ არა ნამდვილად. ჩემი ნება რომ იყოს თბილისში ვის ილია ჭავჭავაძის კიდევ ერთ ძეგლს დავდგავდი, რა ვიცი. ჩემი აზრით, რავი, საქართველოს ისტორიაში იყო ნომერ პირველი მოაზროვნე და ადამიანი, რომელმაც ინიცირდა რა მიმართულებით უნდა გამეთარებულიყო ქვეყანა. ვისიც დგას საკმარისია ესეც და რავი, ალბათ არავის ის არ დადგა. ვაჟაფშაველად ხო. რატო? მაგარი კაცი იყო ძაა. ალბათ ისო მე-20 საუკუნიდან გამომდინარე, ან მე-20 საუკუნის პერსონაჟს ავარჩევდი, რომელიც მნიშვნელოვანია ქართველი ერისთვის და არამხოლოდ თბილისისთვის.